Happy birthday, happy birthday to you. Happy birthday just for you. Happy birthday, happy birthday to you. Happy birthday, happy birthday. Sophie, გილოცავდე დაბადების დღეს. ბედნიერი იყავი, ყველაზე მაგარი წელია 17 წელი. ძალიან ძალიან მიყვარხა. Და ეს სიურპრიზი შენ, ჩემგან. Sopo, გილოცავ. Რაც დაიწარი, იმის ახსნას არ დაგიწყებს, თუ როგორ მიყვარხარ და ღმერთმა რაც შეიძლება უფრო მეტი და უფრო კარგი და ლაღი დაბადების დღეები გადაგახდებოდეს. რაც რო გავა, იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი უფრო და უფრო მეტად კარგი და ხიარული იქნება. Sopo. უზენაესო. უზოდქოსო. დიახ, იგივეა. რუდუნებით. სასოებით. თრთოლებით. დრტვინით. გილოცავთ დაბადების დღეს. და გიერთება მთელი დიდი საათი შემოგვიდეს. Sopo, გილოცავთ დაბადების დღეს. ძალიან მიყვარს. მინდა რომ ბედნიერი იყო. ჯალთები გახარებული შენ საყვარელ დედიკასთან და ძალუკასთან ერთად. Sopo. ბედნიერი ხარ, ჯანმრთელი, ყველა ლამაზებს შესაძლებლობას ის. გილოცავ საყარელო, მართალია, შორიდან გიცნობ, მაგრამ ვიცი რომ ძალიან ნიჭიერი გოგო ხარ, Facebook-ზე ნახე შენი მოხატული კედელი. ძალიან მომეწონა და წარმატებებს გისურვებ მომავალში. გილოცავ. ყველა შეხედულებას. ლამაზი, მოხატული კედელი. ყველა ინსტალკე, წარმატებულ მოვედი. ნაცნობო გილოცავ დაბადების დღეს. ერთადერთი ხარ მიამაყები, ჩემო ჭკვიანო, უდიჭიერესო. თავი ყველაფერი საუკეთესო მომენტებია შეჭი და მეიმედები ჩემო სოფუნა მთელი ცხოვრების მანძილზე. კლასიკო. გილოცავ გენაცავ დაბადების დღეს. მინდა რომ ჯანმრთელი წარმატებული ბედნიერი იყო და როგორი ჭკვიანი ხარ მთელი ცხოვრების განმავლობაში. აი ესეთი ყოფილიყავი და ყოველთვის გახარებული ყოფილიყავი შენ გვერდით ყოფი შენი მუჩა. მიყვარხარ ძალიან. პატარობიდან მოხსნა როგორი საყვარელი და განსაკუთრებული იყავი და როგორ უყვარხა შენ საყვარელი და მეც მიყვარხა ძალიან. ძალიან კარგი იყო და მახსოვს ძალიან პატარა ეს პირველში რომ მოხვედი და მას შემდეგ ძალიან კარგი იყო შენ. გილოცავ. საუკეთესო ზუბე. სოფო გილოცავ შენ ბედნიერი იყავი, გახარებული იყავი, შენი ცხოვრების მასზე სიცოცხლე და წარმატება დაგაქვს. სოფო ძალიან დიდი სიყვარული გილოცავ სოფო, ჩემი საყვარელი გოგოა, შეიძლება ისე მომხატო, მაგრამ შენ გადაგვიყვარს და ძალიან მინდა წარმატებული იყოს და კარგი ცხოვრებაში. გილოცავ ჩემო სიცოცხლე დაბადების დღეს მრავალს დაესწარო. ვისურვებ ყველაფერს საუკეთესოს. ეთილის მიყვარხარ ვინმე მასწავლებს. სოფი გილოცავ ძვირფასო, წარმატებებს გისურვებ, ბედნიერებას, სიყვარულს და რა ვიცი ყოველივე კარგს. აბადოკიდან მე და ნინო მასწავლებელი გილოცავ დაბადების დღეს. გაკოცე ბევრი. ჩემო გილოცავ დაბადების დღეს ლამაზო შენიერო საყვარელო ჭკვიანო გარმატებებს გისურვებ ჩემო კარგო ჩემო სოფო გილოცავ ჩემო ლამაზო ბედნიერი ჩამთელი მხოლოდ ძალიან მეყვარხარ სოფო ბებო გილოცავ დაბადების დღეს ჯანმრთელობას ბედნიერებას სიყვარულს ცხოვრებაში წარმატებას
ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას გისურვებ. კოცი ძალიან ბევრს მიყვარ ხარ. გოგო გილოცავ დაბადების დღეს და ეს არის მრავალ. საფო გილოცავ წარმატებული გოგო იყავი. Happy birthday to you. Happy birthday just for you. Sofa gilotsav dabadebis dges. Happy birthday to you. Happy birthday just for you. Sofa gilotsav qaleo, gilotsav dabadebis dges, ralo zaizali, zalian miqvarkhat. Tanatono gilotsav dabadebis dges. Sofa gilotsav dabadebis dges. Sophie, you look so good. I'm going to go to the hospital.